ხო არ გიხსენებთ. ხო, მან თქვენ ჩაწერეთ ჩემ პირველ გრაფაში ჩაწერეთ მესამე სამართლო პირველ ანუ პირველ გრაფიკ. ბოლო რამდენიმე წელია აქტიურად მიმდინარეობს საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტის მიერ დროებითი მოთავსების იზოლატორების დაქტილოსკოპიური სკანერებით აღჭურვა. დღეს დამატებით 12 სკანერი გადმოგვეცა, რითიც მთელი ქვეყნის მასშტაბით მოხდება იზოლატორების სრულად დაკომპლექტება. მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ სკანერების საშუალებით მყისიერად ხდება იზოლატორებში შემოყვანილი პირების დაქტილოსკოპირება და ნიმუშების შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთიან ბაზაში განთავსება. საექსპერტო კრიმინალისტიკურ დეპარტამენტში ფუნქციონირებს დაქტილოსკოპიურ მონაცემთა ერთიანი ბაზა. აღნიშნული პროექტის ფარგლებში მთელი ქვეყნის მასშტაბით დროებითი მოთავსების იზოლატორებში განხორციელდა სპეციალური პროგრამა დაქტო 2000-ის ინტეგრირება და შესაბამისი სკანერებით აღჭურვა. შინაგან საქმეთა სამინისტრო აგრძელებს სხვადასხვა მიმართულებით ინფრასტრუქტურულ და მაღალტექნოლოგიურ განვითარებას.